რა შეეხება ჩვენი დასავლელი ეგრეთ წოდებული პარტნიორების რეაქციას, თქვენ თქვით, რომ მე ამას როგორც შანს არ ველოდი. ეს არის ზუსტად ის რეაქცია, რასაც ველოდი. მაგრამ რა იქნება მოგვიანებით, ამას დრო გვაჩვენებს. ყველაფერი დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ როგორ შეიცვლება მსოფლიოში ვითარება. ჩვენ აღვადგინეთ 62 წლის ხელშეკრულება, რომელსაც ვადა ამოეწურა. რა თქმა უნდა, კორეის კრიზისი, როგორც ასეთი, გაყინული კრიზისია. ჩვენ აქედან გამოვდივართ და ვიმედოვნებთ, რომ ჩვენი შეთანხმებები კორეის დემოკრატიულ რესპუბლიკასთან იქნება გარკვეულწილად შემაკავებელი ფაქტორი, რათა ეს კრიზისი არ გამწვავდეს, არ გადაიზარდოს ახალ ცხელ ფაზაში.